მასშტაბებლების ხელფასები გაიზრდება 17%-ით. Ეს შეიძლება არ არის ძალიან მაღალი მაჩვენებელი, მაგრამ არის ის შესაძლებლობა, რაც აქვს საქართველოს ბიუჯეტს და გაიზრდება 17%-ით საბაზო ხელფასი. გარდა ამისა, მე გითხარით, რომ გაიზრდება 31-34%-ით უფროსი მასშტაბებლების ხელფასი და უფრო მნიშვნელოვნად გაიზრდება წამყვანი და მენტორი მასშტაბებლების ხელფასები. ფაქტ-მეტრის დასკვნით ნოდარ ხადურის ეს განცხადება არის სიმართლე. Პედაგოგებისათვის ხელფასის მატება ბოლოს 2013 წელს დაფიქსირდა. 2013 წლის ბიუჯეტის ფარგლებში მასშტაბებლების შრომის ანაზღაურება 26-59%-ის ფარგლებში გაიზარდა. 2014 წელს კი პედაგოგების ხელფასები არ გაზრდილა. 2015 წლის 1 სექტემბრიდან მასშტაბებლების საბაზო ხელფასი 17%-ით გაიზარდა და დაახლოებით 357 ლარი გახდება. გარდა ამისა, საშუალოდ 31-34%-ით გაიზარდა სერტიფიცირებული პედაგოგების შრომის ანაზღაურებაც. 2015 წლის ბიუჯეტის თანახმად ზოგადი განათლების დაფინანსება წინა წელთან შედარებით დაახლოებით 59 მილიონი ლარით არის გაზრდილი და 498 მილიონ ლარს შეადგენს. 2015 წლის ბიუჯეტის განმარტებით ბარათში მითითებულია, რომ აღნიშნული თანხის ფარგლებში ახალი სასწავლო წლისათვის მასშტაბებლის საბაზო ხელფასი 50 ლარით, ხოლო სხვადასხვა კატეგორიის მასშტაბებლის ხელფასი 100-200 ლარით გაიზრდება. Pedagogების ხელფასების ზრდა 2016 წელსაც არის დაგეგმილი. გარდა ამისა, განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს ინფორმაციით 2017 წლისათვის პედაგოგის საშუალო ხელფასი დაახლოებით 800-დან 1000 ლარის ფარგლებში იქნება. Pedagogs აქვს ძალიან ძიმე სოციალური მდგომარეობა, მისი საბაზო ხელფასი დღეს არის 305 ლარი, მასწავლებლების საშუალო ხელფასი, რომელიც საათობრივი დატვირთვის მიხედვით გამოითვლება, დაახლოებით 280-300 ლარია. ფინანსთა მინისტრის განცხადება იყო მასწავლებლებისათვის სრული იმედგაცრუება, შოკის მომგვრელი, რომ მათი საბაზო ხელფასი გაიზრდება არაპირველი ანვრიდან, როდესაც იწყება საბიუჯეტო წელი, არამედ სექტემბრიდან, რაც ნიშნავს, რომ 8 თვის განმავლობაში პედაგოგები ვერ მიიღებენ გაზრდილ შრომის ანაზღაურებას. როგორც ხედავთ, საჯარო სკოლების პედაგოგების ხელფასის ზრდა გათვალისწინებულია 2015 წლის სახელმწიფო ბიუჯეტში. გარდა ამისა, განათლების სამინისტროს ინფორმაციით, პედაგოგების ხელფასების ზრდა მომდენო წლებშიც გაგრძელდება.